შენაკ დამელოდე დედიკო, შემოვიდა ნუბუშტები. დამელედები. მე დანა, მელოდებით მარია როდეს გაიბრძებს. უშა ბილოცავ დედიკო, დაბადების დღეს ბილოცავ. ბედნიერებას ვისურვებ, ჯანმრთელობას, სიხარულს. მარიკუნა, რამდენი წლის გახდი? რამდენი წლის გახდი? 4. აბა, რამდენი სამი? აი ეგრეთ. ო, ჩაგ მარიკუნა 4. ალამაზი ხეა დანათელი ზეა იმიტომ რომ დღეს მარია დაბადების დღეა გილოცავ, გილოცავ დაბადების დღეს გილოცავ. ანა, ანა გილოცავ დაიკოს დაბადების დღეს, დე? ჩიტა, დედიკო. დღეს არის შენი დაბადების დღე, მაგრამ თუ გინდა ხვალაც აღვნიშნოთ. ბექა, ბექა სასწრაფოდ ადექი. დღეს ბავშვი დაიბადება. ადექი, ადექი, ბექა, ადექი. ბექა სასწრაფოდ გაემზადა, დაიბადა მარია და დღეს უკვე ის 4 წლის შესრულდა. მარია, გილოცავ დედიკო დაბადების დღეს. მალია კილო ჩაკაპეთი ხეს ჩიკ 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 იამანამ გაშრება, ახლა შეგვიძლია ჯუჯების გაფორმება დავიწყოთ. ნახეთ რა საყვარელი ირემი აქვს. პორტხელი ესე ირემი უყურებს პორტხელს, ასე ჩავიფიქრეთ. ხო, ეს პონი დედიკო. ბუზღუნა სად არის? ბუზღუნა. ბუზღუნა სწორ ბუზღუნებს. აგერ. ბუზღუნა უყურებს მძინარას. აი ასე ნახე. ირემი აკვირდება ბაჭიას, რას უყურებსო და ბაჭია უყურებს ზემოთ რომ არის ბიბქია და მარია რო წერია იმას. ფათხი. კიდე დიდი და პატარა ხო? აი დედა, ეს მე ვარ. სტიფიას ბოშკი. აჰა. სასახლე. ნიკოსა. ბოშკი. დერები მოყვა. ვა, აბა აწყე და გაჩვენე. ანა, სეფისაც საჩუქალი, ანა. ჰადე. აჰ, საჩუქალი გახსენი დედიკო. აუდა. მეც ნახელალი, ახლა ნახე. ეს თვითონ გამოიღოს. ახლა გამოიღე შლალი, დე შლალი, ნახე საჩუქალი, საჩუქალი. ანა. ანა ეს რა არის, დედა, ეს რა არის, ნახე? აა.
পাতারে ঘুরে ঘুরে রাখা মারিয়া আমার জগত কানাথে বুলি গো না কেছি গান গে বাচ্চা রাশ্রবি আবার আশা কাছে মিটে পারে আমরা সকালে দেখা আলেকসান্দ্রা ইচ্ছি রামদানি চলিস গাছটা মারিয়া ოთხის შენიდან იყო რამდენი წლის გახდა სამი დღის წინ შენს ოთხის ხარ ანასტასია ალექსანდრე რამდენი წლის არის ოთხი მართლა ალექსანდრე აბა რამდენის ხარ ხუთი ვისი იყო ვისი ტორტი ვისი რომელი პრინცესა ედგა ზემოდან ტორტს ფიფქია სასახლეს აშენებთ? ფიფქიასთვის აშენებთ სასახლეს? ფიფქია, შიგნით ზიხარ შენ? პრინცი? პრინცი ვინ იყოს? ალექსანდრე პრინცის როლში იქნები? მამა! აბა მარია, დაწექი, ვითომ მოგაჯადოვა ჯადოქრებმა დე. მამინა! სამი, წავიდა, ხელი ჩამერტყე და დაბრუნდი. დაბრუნდი ახლა? დასო წამოდი ახლა შენ. ხელი ჩამერტყი და დაბრუნდი. ყაჭა. მარია მოემზადოს, დასო მივიდეს თავის ადგილას. დაიძას მარია. ხელი ჩამერტყი. ჩამერტყი მაგრამ და დაბრუნდი ახლა შენს ადგილას. აბა სტაფა, დროს ჩაეთქი. აკაო და იუბილარება რო აჩქარო. ყაჭა. კარგით. ტატახანი დავასტოპოთ. მეორე რაუნდი ასეთია რომ უნდა გაცოლოთ ტრანსპორტი. შეუნაცვლეთ ერთმანეთს. დაბრუნდი ახლა. დაიძარი ალექსანდრე. კაჭა. დაბრუნდი. გადაგებით. ურადღებით ბავშვებო, წავიდა, ჩემთანა მოვიდეს მარია, ხელი ჩამერტყას დაბრუნდეს. ხტუნვა ხტუნვით მოსკუპდება ჩემთან. დრო დანიშნა. არ გინდა დროის დანიშნა, კარგი. დაბრუნდი მარია. ეხლა მიეცი ალასტასიას. ბურთი მიეცი ანასტასიას. აბა, გადავაბეროთ ანასტასიას. წავიდავ. ალა დედებიც ჩაერთო. ოჩახ, დასო, ხელი ჩამერტყი, ოჩახ.
დაბრუნდი ახლა უკან. ასე ერთობიან ბავშვები. ო, არა უშავს. ეხა ალექსანდრეს ჯერია. კიდე იქნება შენი ჯერი ანასტასია. აბა ალექსანდრე, კაცური ძალა გვაჩვენე. ო, როგორ მოხდის? ჩამერტყი ჩემი ძმა, ზადი. ხაგარი. აკ. ლიმონი რა ფერია? მართალი ხართ. აა, ცა რა ფერია, ცა? ლურჯი ყოჩაღ. მარწყვი რა ფერია? მარწყვი ტასი. ხა ყოჩაღ. ციფებული მარწყვი ყოფილა წითელი, იცოდი მარიდეიდა? არა. მეც ახლა ხალს გავიკე. და ბალახი რა ფერია, ბალახი? წვანე. აბა, 1, 2 და 3. მომიტანეთ ლიმონის ფერი კუბიკი. ყოჩაღ მარია. ეხა ტასოს ჯერია. ესო. მომიტანე დამწიფებული მარწყვის ფერი. დაიხედე ძირს, რომელია? დამწიფებული მარწყვის ფერი. ყოჩა! აბა ალექსანდრეს ჯერია ახლა. ალექსანდრემ მომიტანოს ცის ფერი. არა? კარგი, მანამ ალექსანდრე ისვენებს. машин а мариам მომიტანოს ბალახის ფერი კუბიკი. ოჩაღ მარიკუნა. ახლა გოგოებო, ანასტასიამ და მარიამ ორივე მომიტანოს ლიმონის ფერი კუბიკი ისევ. მადლობა გოგოებო, მადლობა. კარგი, დავდოთ აქ. გოგოებო. აუ, გაზესუნია. ბავშვებო, შემდეგი რაუნდი არის ასეთი. აა, ტასო, შენ რომელი ფერი მოგწონს დაყრილი კუბიკებიდან? ყველაზე მეტად რომელი მოგწონს? ლურჯი. მარია, შენ რომელი მოგწონს ყველაზე მეტად? წითელი. ახლა მაშინ რომელი აშენებთ ძალიან მაღალ კოშკს თქვენი საყვარელი ფერებით? მარიამ უნდა აშენოს წითელი კოშკი, ანასტასიამ ლურჯი კოშკი. წავიდა დრო. ხოლმე როგორ დაგიხარდებათ ისე ქენით? კარგი, ფერადი ავაშენოთ მაშინ. სხვადასხვა კოშკები უნდა აშენოთ და ვისი უფრო მაღალი იქნება. დაუჩქარეთ, აბა დაპატარებო დაუჩქარეთ. თქვენ სამ კოშკს აშენებთ ვაშენო. კაი, თავარია გაერთ. ალექსანდრე ისენი ისვენებს. ცოტა ხანში შემოგვიერთდება. მე მაინც იმედი მაქვს, რომ შემოგვიერთდები. აკეთ ანა გოგოებს უყურებს. ანა, შენ გინდა თამაში? ანა არის 8 თვის თითქმის. ანა. ანა. გოგოს ფერები ვარ ის ფერში.
ერთი, ორი და სამი. წავიდა. და სამიდი. ყველამ უნდა ჩააგდოს თავის ურნაში. დე, მე რე შენი დაგრჩება. თუ მინდა შენ და დასვა ერთად იყავით მაშინ. წავიდა სტრაფად, სტრაფად ალექსანდრე ვარ გიმოგიკოთ. მიდით, გოგოებო. სასტრაფოთ, სასტრაფოთ. არე, გოგოება ისროლეს. უკვე. ანუ ეს და ეს და ალექსანდრე იყო გოგოების. ეხა დავითვლით და გამოვაცხადებთ გამარჯვებულს. 21 ცალი აქვს ალექსანდრეს. ახლა გოგოებს რამდენი კუბიკი აქვთ? 1 2 3 7 8. გამარჯვებულია ალექსანდრე. გამარჯვე! ახლა თქვენ უნდა მინდა მიჩვენოთ კიბორჩხალა. ოჩახ მართალია. დააბრუნეთ ასე. ახლა მინდა მიჩვენოთ უყურეთ პიცა. კარგი. მარიკუნა, შენ ჩაგეთვალა და დავინახე რომ ხელი მოკიდა. ეხა მე მინდა რომ მიჩვენოთ ნაყინი. აუ მარია რა დინჯია. ახლა მარიკუნა ეს მოიხსენი დედიკვა, დაისწორე. კაი. ეხლა მინდა მიჩვენოთ უყურეთ რომ უცებ დააცხრეთ. მოთ ერთმანეთს არაფერი ატკინოთ ფრთხილად. ნახეთ, ტაფაც არის და ქვაბიც. ეხლა მე მინდა მიჩვენოთ ქვაბი. ტაფა. ოჩახ. ეგ ეხა ვიტყვი მაგას დასი დადე და უცებ აიღე. ახლა მინდა მიჩვენოთ პიცა. მარი, მარი, ხარა, მარი, აგერამას მეგო, აგერამას ხა. ნუ და. აი, ნამდვილი პიცა. ეხა მინდა მიჩვენოთ ტორტის ნაჭერი. არა. ეხლა მინდა მიჩვენოთ სტაფილო. ეს საყალები არიან ნახეთ. ახლა მინდა მიჩვენოთ ზაღლი. ნელადე. რაღაც გინდა დაბადები ბულ ცენტრი, აგერ არ არის. რაკაი ანიმატორი ვარ არა? შეგიძლიათ შეიძლება. ნაგები ეხლა მინდა მიჩვენოთ დონატი. ნახოთ ეს ერთმანეთი, ფლათ ესეც კი არ მინდოდა. ახლა მინდა მიჩვენოთ ყველის ნაჭერი. მარიამ, მარიამ, მარიამ დაასწრო. ოჩა. ოჩაღდე. ნამდვილად ყველის ნაჭერია. ახლა მინდა მიჩვენოთ ტორტი რომ გავჭრათ. ხათუნებებო. ახლა გინდა მიჩვენოთ ტორტი, ტორტი. იასამის ფერი ბუშტი, სად არის? ანა ესე თაფათი დაგენა. ახლა მინდა მიჩვენოთ ჰამბებო ელოდება ტორს რომ უნდა წავედეს. აა ცხენი, პონი, სად არის პონი? ოჩა. და ბოლოს, ახლა მინდა მიჩვენოთ იუბილარი. ახლა მინდა მიჩვენოთ იუბილარი, რომელიც დაბადების დღეს იყო გუშინ წინ. ოჩა. მე არ გატეხოთ. ახლა მინდა მიჩვენოთ იუბილარის დედიკო. 1 და მეორე იუბილარის დედიკო. ოჩახ, ნამდვილად მე ვარ. ვეჯიბრებით ხატვაში. პირველი იქნება მარია. მარიკუნა, აიჩინე ცარცის ფერი. ვარდისფერი. და დახატე რამე, რაც შენ გინდა. რას დახატავ? კარგი, არა, ეგ დაწერა უნდა და წერა რადგან არის ძიჯერ პატარა ხარ? დახატე მარია. აბა თქვი მამა. თქვი მამა.
მარია, დახატა მარიამ. კარგი. დახატე ბუშტი. მე არ მინდა ბუშტი რა დავხატე. შენაც გინდა დახატე. დავხატე. ანასტასია დახატე. მაშინ ტიფქია დახატე. კარგი, მინდი. ძალიან კარგია ტასი. ძალიან ლამაზია. კარგი. ალექსანდრე, რას დახატავ? მანქანა, ალბათ დახატე მანქანა. ძალიან ლამაზია. ალექსანდრემ დახატა ავტობუსი. ძალიან ლამაზია. ახლა ბავშვებო, ერთმანეთის ნახატები თვითონვე უნდა შეაფასოთ, თქვენ თვითონ. მოდი ალექსანდრეთი დავიწყოთ. ალექსანდრე, შენი აზრით, ვისი ნახატი იყო საუკეთესო? შენი, ანასტასიასი თუ მარიასი? როგორც ხდები, მარიასი. კარგი, მადლობა. აჰა, დიდი მადლობა. ანასტასია, შენი აზრით, რომელი ბავშვის ნახატი იყო საუკეთესო? შენი, ალექსანდრესი თუ მარიასი? მარია. მაინ რა მეგობრულები არიან. მარია, შენი აზრით, რომლის ნახატი იყო საუკეთესო? შენი, ანასტასიასი თუ ალექსანდრესი? სამი. რატომ? იმიტომ, მე დავივალა პირადი. ალამაზი დღეა, რანათელი მზეა, დედიკო ეგენი. აკო, კიზაკის წავს ახალია ბები. ნატვალია დელი ბები. ხა. ვიცი და. ტიპკია, რაღაცია ფეხუცებზე. დღეში მიდიხარ? არა, რაღაცე. ასე მო. აბა დაიჟღანე თვითონ მიგენები ხარ. Аня.